Dream შვიდობა ისა მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო მოგესალმებით ყველას როგორ ხართ გისურვებთ წარმატებულ დღეს ყველას მიყვარხართ ძალიან ეხლა მინდა გაჩვენო რა ვიკიდე დღეს გაჩვენებ ჩემ საყიდლებს ორეო ბავშვებისთვის ფასატიებს იყო ესენი ცარი ბონიტას ხო, ბონიტა აწერია. რულეტები მარტყისა და შოკოლადის. ესე. ყველი ეს ყველი არის იმერული ყველი. და კიდე ინგლისაც კიდე და მომეწონა. საქართველოს კაი ყველია. ოფ, ვერ ვალაგე ფლამაზე თუ გამოჩნდა. ორი დიგმისა ერთ ცალი და პიტრ მე ხო იცით იმდენ საყიდულობ რაც ამ ჭირდება ყოველთვის ამიტომ მეტი არაფერი არ მიყიდია აი ეს არის ჩემი საყიდლები დღეს ჩემო ფილებო აი ეს არის ჩემი ლევანდელი რაც მიჭირდებოდა გუშინაც ერთი ის გავაკეთე საჭმელი ქათმის ხორცი აქვს ბავშვებს ჩახოხვილი ძალიან გემრიელი გამოვიდა და მოეწონათ და ნუ ეხლა დღეს კიდე ესენიც დავამატერო ყოველ სამთხოვს მათე ორი დღეა თუ სამი დღეა არ დავიწყებ ზედა ყოველ მინდა ზედა ყოველ და პური ყოველ და პური არ არის ყოველ და პური არ არის და მეთქი უკიდო მეთქი აი ეს ჩემო თქვილება სახამე ეს მივალაგებ მოვალაგებ და შემოგიერთდებით ისე მი მიაძურა და დასერინებს მაგიდაზე ჩამოდი მინი ჩამოდი მოდაინახე როგორი საყარელი ხარ მიმი მოდი დაინახე როგორი თბილი და როგორი კერგი ხო მიმი როგორი ჭკვიანია როგორც გინდა მოიფერე მას არ ამდირებს დროებით მოვედი და ეხლა უნდა ჩავალაგო ტანსაცმელი ძვირფასებო ესე იგი დაუსრულებელი ზანთარია ისე ცივაგოში უკვე სამ დღე ხახსაცვიეთ კულტები ჩეულებრივად და ზამთრისა დუტებით არიან და ამიტომ ეს უნდა წავიღო ჩემი თბილი ისა რა ქვია ფუმფურა და გუგულა მაგრამ ამას უნდა მე მგონი ეს ერთი ყუთი ვფიქრობ რომ ჩავტევ რა ვიცი ამ და პირველ ეტაპზე ძალიან ბევრი ტანსაცმელი წავიღო ზეფასება მე ჩამოვალ ხოლმე და წავიდე ну майкები ვფიქრობ რომ ხა იმ დღეში გამოვა ამინდი და ეს მაიკავნა წავიღო ერთი 5-6 მაიკას წავიღებ მეტი არ მინდა იმიტომ რომ ყირის ბოლოს უნდა ჩამოვიდე მე ეს მაიკა კიდე ესეთი მაიკა კიდე ესეთი ეს არც მე ჯერ წელს არც მე ფაშამი კიდე ძალიან ამაზია მომწონს და აი ამ ფერ პომადას ვიყიდი ხა რომ ჩავარ მქონდა და გამომედია აი ესეთი ყავისფერი ძალიან ამაზი ფერი არის და მარტო ნუ მე ძალიან არ ხმარობ ეს ფერებს ხშირად უფრო ის ფერები მიყვარს მაგრამ ამასთან უხდება ხოლმე ამ ბლუსკასთან ეს მაიკა ერთიც არის ამაქ ესეთი ვარდისფერი და ის ძალიან გახუნდა და აღარ ჩაიცმევა, მაგრამ ეს კარგად გამოიყურება. ჩაიცმევა ჩვეულებრივად. ხო, ესეთი ბაჩუჩები ესენი. ესენი მიმაკ. კიდე ესეთი თეთრი მაიკა მიმაკ კიდე ესეთი ლიმონიანი მაიკა ხო იცი ლიმონები რო ხატია ძალიან მომწონს ეს მაიკა მიყვარს თეთრები ძალიან მიყვარს მე კიდე ესა ესეც იცი თქვენ მაცვია ხოლმე და აი ეს არ ვიცი აი საერთოდ რა ვიღავაკეთო, იმიტომ რომ
მეგონი ამასაც წავიდე. ამასაც წავიდე, გამიდით და ეს ძვირფასებო ძალიან გამიდით და რაღაც რა ხელა არის და დიდი არა ჩემთვის და ამასაც დავტო. ეხა მათესები, ეს არის შარვალი მათესი. ესა დანაუზი ესი. დანაუზი მაიკები აქ მათ უნას. ესიც, ხო იცით ეს მაიკები, აცვია ხოლმე. ხშირად ეს რაღაცა რომ დაისხა ისევი ნერვიული მეთქი გაუფუჭდა, იმიტომ რომ ყვითელი ძალიან ხდება და არაფერიც არ გაუფუჭდა, გამოეცალა ჩვეულებრივად, კარგად გაეცა. ამას არ ამიხსნია ჯერ მარკაზე და აქ ნახეთ. მე ესეთი შორტი წავუღოთ და ნუ თავისი სპორტულები ახლა, იმიტომ რომ ესენი დასჭირდება. როგორც მოგეხსენებათ, უსასრულო ზამთარია, წელს არ უცი ძალიან გაგრძელდა და ამას წავიდე აუცილებლად. ეს აი ამ ჟაკეტს ვფიქრობ წავუღო, მაგრამ რა არის იცით, შეკეტები მათს არ უყვარს. არ ვიცი, არ უყვარს, ძალიან არ უყვარს ჟაკეტები, იხდის სულ ხოლმე და მიგდებს ეგრე. ხანსად მიმიგდებს, ზნეკას გაიხსნის და გაიხდის ხოლმე და ხო არა ჯობია, ერთიც არის ხო, აი ეს მაიკაც მიმაგმე ჩემთვის. მაგრამ გამიდით, ნენესენი მაგ ძალიან დიდები ყველა. შარშანდელი ნაპიდები რაც არის და ბრეტელიანი მაიკები კიდე მიარა მაქვს ხვები, რაც ამას ჯერ ნუ წავიდე ფამეებს და მერე ვიღეთ. ხო, აი ეს. პოზიციონალი კიდე ხო შარშან ვიყიდე ესენი ახლები. ეს ნასკები მათესი, ეს არის პიჟამო, ამას წავუღებ, იმიტომ რომ ხმარობს მათე პიჟამოებს და შარვალიც იქით ამაკ და მე შარვალსაც ჩავდებ და ეხა ამ იმაზე ვფიქრობ რა გავაკეთო ამ ჟაკეტზე. წავუღო თუ არა, მე მგონი არა. მე მგონი არა, ხო ესენი მაიკები არის შიგნიდან ჩასაცმელი. ესენი ჩავდოთ. აი ეს ორი რაღაცა, აი ამ ორ რაღაცას ალბათ გადავიფიქრებ და არ წავიღებ. ავარჩე ისეთ რამეს, რომ ვერ გაიხადოს თუ მაგალითად აცირდა ცოტა და მომიწიაროთ ფილი უნდა ჩავაცვა, დუტის ჟილეთს აუცილებლად წავუღებ და რამე ჯემს წავუღებ ისეც, რომ ვერ გაიხსნას და გაიხადოს ერთი წუთით მოვიტა. ხო, მოვიტანე ეს პიჟამო შარვალი, მოვიტანე ესეც. ბატონო მათე, ესა კიდე მიმაქა ესეთი ფორტი ჯინსისა. არა არა არა, ეგ ცელოფანში ჩავდოთ დე, ეგ წადი და კარგი მოხუი აქ შემოდის შენი მუსფილმის ხმა და მე ვიდეოში ისმის და არ მინდა ვიდეოში ისმის. კი, აი ესა ჯინსის ფორტი. მოვიფიქრე რომ აი ესეთი არც ძალიან სქელი, ეს ნიკას ახლა ეს ყავს ეს ჯემი. ეს არ გვინდა. ეგეც არც ძალიან სქელი, არც ძალიან ხელი. აი ამას წავიღებ და კიდე დამაცადე იქ ვიდეოს ვიღებ და ამასაც წავიღებ. ეს ძალიან თბილია, რა ვიცი რომ დამჭირდეს მაინც. საჩადეთ მე. ცოტა ესეთი თბილი. აი აქ. შეხი, აბა როგორ ახალ იკეთება. აი უშოს. აქ უტოვებ ესეთ მაიჩნი შოტები და მაიკები აქ მათეს ბევრი. აქ უტოვებ იგეთ რაღაცეებს. არა, ეს აი წავიღე. ესენი მიმაქ. ესენი მიმაქ რა ვიცი, სახში შესაძლებლად მიმაქ. ხოდე. აი ესეთი ცოტა გრძელი შოტი აქვს. ეს ალამაზია, მინდა. გავიგე და მომაქ და ესეთი მაქ. მაგრამ დაკეცავ, ჩავდა. აჰა. და კიდე მიმაქ აი ესეთი ალამაზი თეთრი ტილოს სარუჭკა. ესეც უხდება. ეს იმის თვისადმი რომ გავისე, ნუ ცოტა ესეთ ადგილას ლამაზოთი ჩაიცოს ბიჭმა. ეს
გამამზადეთ. ეხლა რო ჩავართ ჩვენ, ხო უნდა გავისეინოთ პირველ ეტაპზე, ბავშვებს ფიქრობ, რომ ყველაფერი დავათვალიერებინო, რაც ისეთი არის. ბილში, ზოობარში წავიყვანო და კაი ამინდიო გამოვა. ეხლა ჯერ ძალიან ციო. ვაიმე, აი, ნახეთ როგორ გაიშე. რამდენი ის არის, რა ქვია? აა, თუნდა სკოჩი ეხლა. ჩვენ გვაქვს სკოჩი. მოგიტანო. და არა ყოფ მგონი. ეს ერთი ხუთი გაა. ზაფი თუ გავაკეთე ერთი ზაფი მაქდა. ერთი ზაფი გაა. ხო, ერთი დიდი ზაფი მაქვს სკოჩს აღავშალო. არა დიდი ეგარი. არა ეგა. მამას დავაბარებ და მოიტან. ნუ ეს ერთი ხუთი გავამზადეთ. კიდე დაგჭირდება. ეხლა მეორე ხუთი. მაწესო ქიხარიადე? ტელევიზორი როგორ ჩავდოთ ჩვენა? ტელევიზორს უჩქვა ჩავდე, ბიჭო. მაგრამ მაგარია, როგორ ჩავდეთ მე? მამა აქ არ არის და როგორ ჩავდეთ? ეხა წავედი კიდე მე და მეორე ყუთის დამჭირდება ერთი ფოტოსაც მიცინკასები არ ჩამილაგებია და მეც მინდა რაღაცები. ესენი ძალიან საშინაო მაიკები ჩავილაგე მე ჩემი ძვირფას. აი ყოველღე რომ უნდა მეცვას და ხო ცოტა ისეთებიც მჭირდება. რაღაცა გარეთ გასასვლელი კაბამაკეთ ძალიან ამაზი, რომელიც მაჩუქეს, ხო იცით, ძალიან მომწონს ეს კაბა, მაგას წავიგეთ და ნუ ერთი ყუთიც მინდა ერთი სიტყვით. ეს დავით ხალე უყვა, ფონება მაქარე. არაფერი არ დამჭირს. ესენი არის ჩემი მანიკურები. ფილის ლაკები, ცვირფასი, ორავი, ძალიან ბევრი არის. ვეგენია ამ ჩანთაში. ფილები. ეს თვით არის ჩემი ფერი. ყველაზე მეტად ეს ფერი მიყვარს. ეს თეთრი. ხო, ძალიან ბევრია ეს სიყვით. და ეს არის ალოე გელი, რომელიც ძალიან კარგია. ანისთვის და ბანისმერე კარგად ატვინიანებს, თან კიდე ანტიბაქტერიულია. ხო, ჩემი ბეული და კალანი. ეს ადამიანს ამჭიდება ყოველდღე, ჭირდება ეს ბეული ყოველდღე დღე. არ შემიძლია ჩემი ბეულის განშე. მათე მოისვენი. ნუ მაცაცი. და ესენი არის ჩემით მისამაგრები. აქვს ყველაფერი ჩალაგებული. მათე მოისვენე. ბანტები, გულები, ვარსკვლავები და ასე შემდეგ და რა გიგულო და სულო. ვიმეია, ახაც ჩემი ფანქები, საცხები და ახაც. აი ესენიც უკვე ავანზეთი. ციწოთით. აი ცელკი, რა მხელა გახდა ნახეთ. ცელკი, ცელკი. ჩაპი გაიწი. აი. აი ნახეთ, იქა გაფენილი რომ აქ თეთრეული. ეხა ხაზი ვარ და ველოდები, რომ არ ჩამოწვიტოს, არ ჩამოგლიჯოს, არ დამიხიოს. მაგის გულისთვის გარეთ. აქა ვარ ხო? ჩაპი, მოდი. მოდი, ჩიქ ჩიქ ჩიქ. აი. აი. აი, ამან გამიკეთა ესეთი რაღაცეები. რაც მოგიყევით, ამანა. მოი გარეთ რაღაც. აი ესე არის გაცელქებული, გამაიმუნებული და რა ვიცი კიდე რაღა ვთქვა, აღარ ვიცი. ჩაპი. რას უყურებ ერთი მითხარი. ესე უნდა ველოდო ხა, სანამ არ გაშლება. მალე გაშლება. შიგნით ამ მქონდა, მაგრამ გასაფენი ხო ვიყიდე და იქ ამ მქონდა გადაკიდული, მაგრამ იქ ამდენი ხანი ველოდო ხა, მჭირდება და ველოდები რო გაშლი. ჩაპი. შენზე მაკლაპარაკი. შემაცაცერა შენა. შემაცაცერა.
ვები გამიკეთე. ოქო გამაბრაზე. მიიყურე ახლა. მათე! არ გამოდიხარტე. ახლა. აი ესეც მოვიდა, გამობზანდა. მას ცერების მეფეთ მეფეი. რა გინდა სათაცურები ბიჭო? აი მე ვინახარ? რასა? აი ამით მოვაბა. არა, ეგ რა არის დედი, ეგ ლენტი არის. აი ხო გაწყდება. იმას უდას კოჩი და მამას დავაბარე მოიტანს. რა უნდა გააკეთო თბილისში რო წახვალ? ეს დავა? ჰო. ჰო, ჰო. ამდა სკოლაში ნამივიდა. კიდე? მოვიკატაო. სადა? კაროსელები. კაროსელები გიხარია? დაგი ყანო და გათვალიერებინო ყველაფერი თბილისში. ვიცი თბილისი. ვიცი თბილისი უკვე. საიდან იცი რო დისიყავება? საიდან იცი? საიდან. თბილისი YouTube-ში ნახე. მამა. მერე ჩაპი რომ მოგენატრება. გახტე. მერე? აი მომენატრება. ფხაჭნის. ფხაჭნის ხომი არა? მიმი? მიმი მომენატრება. მიმი გიყვარს ხო? ჰა, სადადი ხო ჩამოვარდები მა? ჩამოვარდები ჩამოდი. მართლა გეუბნები ნახე სადაც. არა, არა, მართლა ჩამოვარდები ჩამოდი ხა. გაიგე რო გეუბნები. რო გეუბნები გაიგე. ჩამო. ნუ მეშინია კი არა, შენ უნდა გეშინოდეს, მე რა მეშინია. ჩამოდი, შენ მაცაცერების მეფე. მე რატო უნდა მეშინო? იმიტომ უნდა გეშინოდეს, რომ საშიში არის. ჩამო. ჩამოდეთ, ჩამოა შეიძლება. ცოტა ხანი. წავიდეთ, ეხა შევიდეთ უკვე ესენი გაშრა. ჩემი აბა ნახოთ ერთი თუ გაშრა. არა, ცოტა კიდე უნდა და ო, кай ვიყვე.